რამდენიმე წუთის წინ ნატოს გენერალურმა მდივანმა პრესკონფერენცია გამართა, რომელსაც ქეთევან ქარდავაც ესწრებოდა და სწორედ მისგან მოვისმენთ. ახლა რა განცხადებები გააკეთა იენს სტოლტენბერგმა? ქეთი, მოგესალმებით. მოგესალმობით, ქეთი. პრესკონფერენცია დაიგეგმა მას შემდეგ, რაც გავრცელდა ინფორმაცია პუტინის გადაწყვეტილების შესახებ და ამ პრესკონფერენციაზე პირველივე კითხვა ჩვენმა უკრაინელმა კოლეგამ ნატოს გენერალურ მდივანს დაუსვა ზელენსკის მიერ გაკეთებულ განაცხადზე, რომ დაჩქარებულ წესებით მიიღონ ქვეყანა ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. ჟურნალისტმა პირდაპირ კითხა იენს სტოლტენბერგს, არის თუ არა ორგანიზაცია მზად იმისათვის, რომ მიიღონ უკრაინა როგორც ახალი წევრი და იმავე პროცედურებით, როგორც ეს მოხდა ფინეთის და შვედეთის შემთხვევაში. კარი ღია, მაგრამ როგორც გენერალური მდივანი ამბობს, ახლა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის მთავარი ფოკუსი არის იმაზე, რომ დაუჭირონ მხარი უკრაინას და აღმოუჩინონ ისეთი დახმარება, რომ მათ შეძლონ, რომ შეაჩერონ აგრესორი. უარი ნატოდან უკრაინას მომავალ წევრობაზე არასდროს მიუღია, ასია დღესაც კარი ღია, მაგრამ პრაქტიკულ დონეზე კარი დახურულია წევრობასთან მიმართებაში, ვინაიდან არ არსებობს კონსენსუსი. ეს არის პირველი კომენტარი ნატოს გენერალური მდივნის მას შემდეგ, რაც ჩვენ კიევიდან მოვისმინეთ განცხადება. მომავალ კვირასაც დაიგეგმა შეხვედრები და შესაძლოა უფრო მეტი ინფორმაცია გავიგოთ ზელენსკის მოწოდებასთან დაკავშირებით. დღეს კი გაკეთდა ის განცხადება, რომელსაც ახლა მოისმენთ. ყველა დემოკრატიას ევროპაში აქვს უფლება გააკეთოს განაცხადი ნატოს წევრობაზე. ნატოს წევრი ქვეყნები აფასებენ და პატივს სცემენ ამ უფლებას. ჩვენ ადრეც გვითქვამს და ახლაც ვიტყვით: ნატოს კარი ღიაა. ნატოს ღია კარის პოლიტიკა დავამტკიცეთ ბოლო წლებშიც. მადრიდში ნატოს სამიზე ლიდერებმა ძალიან მკაფიოდ თქვეს, რომ ჩვენ მხარს უჭერთ უკრაინის უფლებას აერჩიოს საკუთარი გზა და თავად გადაწყვიტოს, თუ როგორი უსაფრთხოების მექანიზმები სურს. გადაწყვეტილება წევრობაზე ყველა წევრმა ერთად 30-მა ქვეყანა მიიღო და ამ გადაწყვეტილებას ვიღებთ კონსენსუსით. ახლა ჩვენ კონცენტრირებულები ვართ უკრაინისთვის დახმარების აღმოჩენაზეც, რათა დავეხმაროთ და აიცვან თავი. უკრაინის მომავალ წევრობაზე საუბრისას ამ დრომდე იყო ძირითადად აქცენტი იმაზე, რომ უკრაინამ უნდა დააკმაყოფილოს კრიტერიუმები და როდესაც იქნება უკვე თანხმობა ორგანიზაციაში, მოიწვევენ უკრაინას როგორც მომავალ წევრს. 2008 წელს, ანუ 14 წლის წინ, ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ლიდერებმა მიიღეს გადაწყვეტილება და ეს ასახულია ყველა დეკლარაციაში მას შემდეგ, რაც კი მიუღია ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს, რომ უკრაინა და საქართველო აუცილებლად გახდებიან ჩრდილოატლანტიკური ალიანსის სრულუფლებიანი წევრები. მადლობა, ქეთი. ქეთი ქარდავა გვერთვებოდა ბრიუსელიდან პირდაპირ ეთერში.